მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Თქვენ სინაშია ლენორმანი და შესაბამისად დღეს მოგაწოდებთ ინფორმაციას ლენორმანისგან. Ასეთ ინფორმაციას 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ, რაც ხდება თქვენს თავს, რაც არიცით და რაც მოგელით. Რაც მოგელით მომავლიდან. Situația romășit în opebit. Ძალიან მიყვარს ეს დასტა, ძალიან მიყვარს ეს კეთილი. Ნახეთ შემოვატრიალე და ნახეთ რაზე დაჭდა თურმე. Ძალიან კეთილი პოზიტიური დასტა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ანუ ესე იგი, 100% სიმართლე, იმიტომ რომ ტარო არ ტყვის. 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. Აბა, როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? Როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? Აი, ნახეთ პირველი ვარიანტისთვის. Თქვენ გხედავთ ილუზიებში. Შეიძლება ეს პირველი და ორი ვარიანტი არ იყოს, ეს იყოს ერთ ვარიანტად. Საერთოდ. Ხო, ესე იგი თქვენ გხედავთ ნახეთ ილუზიებში, ილუზიებში რომ და თქვენ სახავთ რაღაცა გეგმებს რომ აი ასე ვიქნები, ასე ვიქნები, ასე ვიქნები. Თუ კონკრეტულ ადამიანზე ფიქრობთ, ხო? Მაშინ კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით გაქვთ აი ეს ილუზიები. Თუ კარიერაზე და ბიზნესზე ფიქრობთ, მაშინ კარიერაზე და ბიზნესზე იქნება ეს ცნებები და ფიქრები თქვენი მიმართული. Აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს აი ეს თქვენი ფიქრები. Ფიქრები, აქ ჩანს გაწონასწორებულობა, 4, ციფრი 4 და ამავე დროს მონეტების დედოფალი, მონეტების დედოფალი. Აი ნახეთ რა მოდის თქვენკენ. თქვენკენ მოდის ახალი ამბავი ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსურ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. Მინდა გითხრათ, რომ ძველი გზიდან გადახვევა იქნება ალბათ საჭირო თქვენთვის, იმისათვის, რომ რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ ამა თუ იმ საკითხში. Ყველაფერი კარგად იქნება. Თქვენი დარდი გადავა მეორე მხარეს, ხოლო თქვენთვის ახალი ამბები მოდის და აბა ვნახოთ რა ამბები იქნება ეს. Ახალი ამბები. Კვერთხების დედოფალი, კვერთხების დედოფალი, შვიდიანი. Საკუთარი თავის კმაყოფილი იქნებით. Ნახეთ, ქვეწარმავალი მოდის, რაღაცა დიპლომატიური საკითხი, რაღაცა პოლიტიკა, შეიძლება ისეთი საკითხის წინაშე დადგეთ, ისეთ სიტუაციაში დადგეთ, როცა საჭირო იქნება თქვენგან დიდი ჭკუა, დიდი პოლიტიკა, დიდი დიპლომატია. გესმით? Აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ ამისი უნარი, რამდენად გაართმევთ თქვენ თავს ამას. Რამდენად გაართმევთ თქვენ თავს ამას. Ცხრიანი თასები, გადასარევია, შვენიერია. Აი თქვენკენ მოიჭგარეს ეს ამბავი, ძალიან ძალიან კარგი ამბავი, რაც აი ძალიან გაგახარებთ. Ძალიან გაგახარებთ და მინდა გითხრათ, რომ ეს არის დაკავშირებული რაღაცა სიძლიერესთან. Შეიძლება იყოს დაკავშირებული ოჯახის შექმნასთან, რაღაც უძრავი ქონების შეძენასთან, შეიძლება დასაქმებასთანაც კი, სამსახურის შოვნასთან დაკავშირებით. Აი ნახეთ, რაღაცის დასაწყისი ჩანს, გესმით? ერთიანი ხომ რაღაცის დაწყებაა, ხო? ხო და აი რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა კარგი. Აბა ვნახოთ, რა მოყვება აი ამ კარგ ამბავს. Მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებ ამ არკანებს. Რა მოყვება ამ კარგ ამბავს? ნახეთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, ხედავთ? Მე მგონი მართლაც მინდა გისურვო თელი გულით, რომ ეს იყოს 100%-იანი სიმართლე თქვენთვის, იმიტომ რომ მოიჩქარეს თქვენკენ აი ეს. ესე იგი, თქვენგან ითხოვს ეს სიტუაცია დიპლომატიას, ჭკუას, გონებას, გესმით? Და თან მოიჩქარეს ახლა ეს ამბავი,
ეს ამბავი და თქვენ უნდა დახვდეთ ამ ამბავს ძალიან ჭკვიანურად, გონივრულად და წინ დახედულად. ეს არის ბედნიერება ფაქტიურად, ბედნიერების არკანია, ნებისმიერი მიმართულებით, ხო? კმაყოფილება, თქვენი ემოციები, თუ პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, მაშინ რომანტიული ურთიერთობის მოგვარება და ძალიან კარგად წარმართვა. Tu finanțul să gătești tam sau grot, mașin finanțul să gătești mogare bădat armat e bulat armat vam. Aba un aход midgoma am să gătătan. Tcuni midgoma am să gătătan. Năhet tcuni midgoma. Este gât cuven mea crogurt sufredav. Este zogadat moiazreba zalastan. Zalastan. Este aris zala. Energia, gesmit, tu pirat urtiertobebs ganvihilat, mașin, mamagatsia, es, mamagatsia, gesmit, da, atianis, kvertchebi, energia, zala, da, gretvem, zalienc armat ebuli, argania, eserit kvenisid zliere, fakti urat, esegi, akšeigra, iseti, programa, nahet, ai, moičkarist kvenken, didi bednireba, დიდი ბედნიერება და თქვენ ასე ძლიერდებით, გესმით? ძლიერდებით. Თუ მამაკაცია, ესე იგი, ეს არის თქვენი შეყვარებული. Მაგრამ თუ მამაკაცი არ ყავთ, მაშინ ნუ რაღაცა სიტუაცია, რომელშიც თქვენ ძლიერდებით, გესმით? Ძალიან კარგად გამოდიხართ. Აბა ვნახოთ ხელისშემშლელი ფაქტორები, ზოგადად, აი ეხლა Nu, ვიღაცა ადამიანი შეიძლება იყოს, რაღაცა სიტუაცია შეიძლება იყოს. Აბა ვნახოთ. ხელისშემშლელი ფაქტორი. Კი ბატონო, მელაკუდა. Აქ ჩანს, ესე იგი, ცხრიანის კვერთხები, ცხრიანის კვერთხები. Ეს პრობლემა არის ისევ თქვენში. Არავით არის ადამიანი, სხვა ადამიანი არ არის, ეს არის თქვენში ეს პრობლემა. Რაღაცას ვერ ბედავთ. Გეშინიათ თითქოს ნაბიჯის გადადგმა. Გეშინიათ კი არა, ეს არის გაუბედაობა, თქვენი თავის რწმენა არა გაქვთ. Თითქოს არ გინდათ თავის ადგება, გესმით? Მაგრამ რა ხდება, იცით, აქ თითქმის უკვე სათქვენოდ არის ყველაფერი საქმე, გესმით? Სათქვენოდ უკვე თქვენ რაღაც დაწყებული გაქვთ ეს რაღაცა, აი დაქოქილი გაქვთ ეს საქმე უკვე, სანახევროდ უკვე შესრულებულია თითქმის და თქვენ თუ ამ საქმიდან გახვალთ, მაშინ მას სხვა გააგრძელებს, გესმით? Და სხვა შეხვდება, შესაბამისად გამარჯვება. Ამიტომ თქვენი და აქ უკან დახევა არ შეიძლება, ტარო არ გირჩევთ ამას. Ესე იგი, შემდეგი შეკითხვა რა შეიძლება აქ დავსვა კიდე. Თქვენი კმაყოფილება რამდენიმე თვეში, მაგალითად, ნუ დავაკონკრეტოთ ესე. დავაკონკრეტოთ 6 თვეში, მაგალითად. 6 თვეში თქვენი კმაყოფილება, ნახეთ. თქვენი კმაყოფილება, უზომო კმაყოფილება ჩანს. Ძალიან ძალიან წარმატებული არგანია ეს. Შეიძლება ითქვას, რომ ჯერ წინასწარ არ იცით, როგორ განვითარდება, ვინაიდან დახურულია, ხო? ხო გესმით? Წიგნი არის დახურული, მაგრამ ეს წიგნი რომ ძალიან ნათელ ინფორმაციას შეიცავს, ამაზე მეტყველებს ეს სანთელი, რომელიც ანათებს ამ წიგნს, გესმით? ეს არის 10-იანის მონეტები, ფაქტიურად გამარჯვება. Უძრავი ქონების შეძენა შეიძლება მოიაზრებოდეს აქ. Დაოჯახება შეიძლება მოიაზრებოდეს ამ კარტის მიღმა, გესმით? Ყოველ შემთხვევაში, აი ყოველმხრივ თქვენ ჩანხართ გამარჯვებული. 6 თვის ვადაში. 6 თვის ვადაში. Კიდევ შეგახსენებთ 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ. Აი ეს არის. ტაროს კარტი არტუის. Ეს არის ერთადერთი ვარიანტი. Da, nu ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა, კიდევ გეუბნებით, მაგრამ ღმერთ მაქნას, რომ ყველაზე რეზონირდეს, იმიტომ რომ კარგი ინფორმაცია. Იცით, შედგა ესეთი პროგრამა და მე მაგალითად ვისურვებდი, რომ რატომაც არა, დაპროგრამდეს რა თქვენი ცხოვრება აი ასეთნაირად. Კარგია და ბედნიერება მოდის თქვენკენ, ხო? ბედნიერება მოდის. Აბა ვნახოთ, ვნახოთ შემდეგ ვნახოთ. Ესე იგი, ადამიან, ეხლა როგორ ხედავთ თქვენ, ეხლა როგორ ხედავთ თქვენი განწყობა. Ეხლა როგორ ხედავთ, ეხლა ხედავთ თქვენ დათრგუნულს, რაღაც დეპრესიულად თითქოს. Ეს არის 7-იანის კვერთხები, როგორია, რას ნიშნავს იცით, 7-იანი კვერთხები, რომ
Ai, răgazem, stilul băși, chiar zălian beru stilot, zălian beru stilot. Magram argamodis, magram citrar. Energie scharjua, echla, ai echla, credeau tot cu nase. Energie scharjua, puci. Energie scharjat, scharjat, scharjat. Da, zălian minimal mizeruli ședegi, mizeruli ședegi. Esaris schwidianisk vertrebi. Da, isarakvia. Muți în arm de gepse, gamarciu, bagesmit. Muți în arm de gepi, iar e zalian bevrit, cu un schovre pași. Romlepsat, romlepit, celibac, iar chandren, magam, ai șorit, am gesmit, dacă sunt moșorni adamieni, bi romlepit, examinian, cu un ai ragaz uar opit energia, gesmit, da, e uar opit energia, minta gitrat romes, ua uhilavi, ierarhia. Romenz azianeps adamianis schovrebas, mas ușlis hels armatebis motanaši, trugor githrat, armatebaši, ho, armatebaši ușlis hels, agretve bednie dat ulebaši ușlis hels, aujahebaši ușlis hels, zalian sudat mușa obs, es șuriani, moșurne adamianebis energia, șoridan, romițodet, amidon. Amidom sa survelia i zitra ari, eri daime gopro, cerdot, tu tken migacinat ai vigacam tratxo, mihvidet daime gopro, tpilat daila parakotro, masi, masi, ai zi borot ebis muhti chakres, gesmit, mas agar kondes survelirom tkven ragaca gagik etot cudi, anda tkvenze cudi ipikros. Dai pozitivurat ganec osho, gauk etet tkven sik ete, da dai mani ipikros rom, Vai, me mase, ratsudat fikrodi da turme, ra adamiane qopila, gesmit. Amitom, aseti adamianebis dame gobreba da ketilat ganqoba zalyan mishnelovania qoveli chventaganistvis. Zalyan mishnelovani. Tu vinmeze gakt eqvi rom is sudat fikrobs tkvenze da ime gobret. Pativi etsit, rom ais uarqopiti muxti chakres masshi. Da masse man sudat agari pikros tkvense da shetsvamisad ase gadairchent tkvens chovrebas gesmit upro met tsarmatebasas miaxsevt da upro mshvidat iknebit upro jamtelatats iknebit kho es rat sheekheba ekhla aba nakhot kidev ra sheileba ak davsva shegitkha piradi urtiertoba ma intereses pirad urtiertobebshi rogori situatsia tkentan ესე იგი, აქ ამოვიდა ათიანი, ახალი ციკლის დაწყება თქვენ ცხოვრებაში. ესე იგი, ეხლა როგორც ვხედავ, თქვენ მაინც ბედნიერად თავს ვერ გრძნობთ. აქ ჩანს პაჟის მონეტები, შეუმდგარი პიროვნება, რომელიც არასერიოზულად უდგება თქვენს გრძნობას და ნუ მზად არის რომ დაამთავროს კიდევაც თუ არ დაამთავრებია ჯერ კიდევ გესმით. Rom gavides, ესე იგი მისი სურვილია რომ გავიდეს აი ამ ურთიერთობიდან. Აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი ფიქრები ნუ ასეთია, თქვენი ფიქრები იყო რომ ამ ეს პიროვნება გიყვარდათ, გიყვართ ეს პიროვნება და ძალიან ძნელია მასთან განშორება, რა თქმა უნდა ძნელია შეყვარებულ ადამიანთან განშორება. Შემდეგ ეს ამ ყველაფერს რა მოყვება? Რა მოყვება ამ ყველაფერს? Მოყვება აი ნახეთ და უკვე იწება სინათლე, გამონათება, ბედნიერება დღის გზაზე, თქვენი გაწონასწორებულობა. Ძალიან კარგი. Აქ საუბარი გვაქვს როგორც ეტყობა გაწონასწორებულ ძალიან ჭკვიან ადამიანზე, გონიერ ადამიანზე, რომელიც არაპირებს რომ გადაყვეს აი ამ რაღაცა ფიქრებს. წავიდა, წასვლა უნდა წავიდეს. Ესე იგი, ეს წამსვლელია, ხო? Სამყაროს ასე სურს. Თქვენ ცხოვრობთ უკვე ძალიან იმედიანად, რომ თქვენ დრო ყველაფრის მკურნალია, მაგრამ თქვენ დროულად ახდენთ ამ ყველაფერს განელებას, აი ამ დარდების განელებას. Და აი ამის შემდეგ უკვე ხდება ის, რაც ხდება, რაც მოგიყევით დასაწყისში, რაც მოგელით, რაც მოდის 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ, რაც მოდის მომავლიდან. Modis moichkaris, ესე იგი თქვენი ოცნება აქ ჩანს, ნახეთ. Რამდენადაც ოცნება მატერიალიზდება, აი ზუსტად ეს ის ფაქტია. Თქვენი ოცნება მატერიალიზდება, ჩემო კარგო, სიმშვიდე, სიწყნარე, მოიჩქარის თქვენკენ. Კარგი, კარგი ბედნიერება, ბედნიერება მოიჩქარის თქვენკენ. ნახეთ, აი ასეთი ბედნიერება,
Ai aseti bednierebă da sizliere. Sizliere. Ho, gaxot, ho, esu githarit. Da agretve tkvengan tkhoulobs da ro met sibrznes, tkuas, gonebas, anu am bednierebis moslasan dakavshirebit tkven unda iqot ძალიან ჭკვიანად. Შეცდომა არ დაუშვათ. Შეცდომა არ დაუშვათ, ხო? Da, kidev rachans, ho, ai nahet, ai eseti bednierba modis, uakhlovesi 6 tvis manzilze, jer informatsia ari kitkheba tu rastan ari dakavshirebuli, magram es tsigni sheitsavs ragatsa natel informatsias, romelis tken gagakharebt, ratkma unda da bednierebas shemoidans. Ai nahet, nahet ubori kargi kartebia. Adesarevi gardebia. Abam nahot tkvenik ma qopileba am qvelapridan. Sasauli daujaheba. Vsyo. Morcha daujaheba. Daujaheba chans zalyan, zalyan magar mamakatse. Zalyan magar mamakatse es nishnavs monetebis mepe Karoli. Finansurat zlieri mamakatsi. Nu, ai arbiți, s-a sauli cartea movida. Ძალიან ლოგიკური განვითარება ქონდა აი ამ ინფორმაციას. Მინდა მოგილოცოთ ჩემო კარგებო, იმიტომ რომ და კიდე ვიცით რა მინდა შემოგთავაზოთ, რომ აი ეს ინფორმაცია, ეს პროგრამა, რომელიც შედგა აი ამ არკანებით, თქვენ დასკრინოთ. დასკრინოთ. აი ეს და შეინახოთ. Aman imușaos tkvens momavalze. Ese igi uakhlovesi 6 tvis prognozi. A es aris tkven tvis. A eseti informatsia წამოვიდა ლენორმანის განხოგეუნებით, აი სასწაული დასტა, სასწაული პოზიტიური თკბილი, ძალიან კარგი. ესე იგი 100% სიმართლე, ჩემო კარგებო. Ეს ის სიტუაცია, როცა ადამიანების დაპროგრამების არ მეშინია, დაპროგრამდნენ ასე პოზიტიურად და მათ იცოდნენ, რომ მათ ცხოვრებაში მოდის ბედნიერება, რატომაც არა, ბედნიერება უნდა ყველას. Na ჩვენ თვითონ ვქმნით ამ ბედნიერებას ჩვენი ფიქრებით, ჩვენი გონებით, ჩვენი მისწრაფებებით, ხო ესეა? Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწყაპეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ასეთი მშვენიერი, ასეთი ბედნიერი ინფორმაციის მიღებისთვის. Ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Personalurat aros gardis gashlis psurvotatvis shegakhsenet chems telefonis nomers 599577343 damiregit dami mesijet da tkvensave shekitkhvebze gavshalot taro tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli anu sheiaragebuli minda gisurot jamrteloba bedinireba da kargat opna. Tis pavelul va conodet. Momoval șehoet ramdem.